რა თქვით ავტორიზაცია რა? წაგართვით, ხო? ხო. ჩამოგართვით. ტერმინი არის შემდეგი, ჩვენ შევაჩერეთ ავტორიზაცია. ჩვენ შევაჩერეთ ავტორიზაცია. ვინ არის მომხრე, რომ საქართველოს აგრარულ უნივერსიტეტს გაუუქმდეს ავტორიზაცია? გაუუქმდეს ავტორიზაცია. გთხოვთ ხელისაწერით და დაასტუროთ თუ მხარს უჭერთ თქვენ ამ გადაწყვეტილებას. ეს არის შემოწმება, რომელიც ხორციელდება საინიციატივო ჯგუფის წერილის საფუძველზე. ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ ესეთი ჩვენ შემოწმება განვახორციელდეს. ეს არის ჩვენი ვალდებულება. აგრარულ უნივერსიტეტს დადგენი აქვს ფინანსური დავალიერების გამო სტუდენტების სტატუსის შეწყვეტის შესაძლებლობა. აი ეს არის ის, რასაც ქვია ადამიანის და კერძოდ სტუდენტის კონსტიტუციური უფლების შელახვა, როდესაც სახელმწიფო მის შესაძლებლობებს, მის უფლებებს იმასთან დაკავშირებით, თუ ფული არაა გადახდილი, იცავს. და კონკრეტული უნივერსიტეტი, ჩვენი ვარაუდით, ჩვენ ვიცით რომ 609 სტუდენტი ასე არის გარეცხული, 609 სტუდენტი ასე არის გარეცხული. ის ბრალდება რომ ჩვენგან 600-ზე მეტი სტუდენტი გაერიცხა ფინანსური დავალიანების გამო. ეს არის ტკნარი სიცრუე. ეს ერთი ფაქტიც რომ ყოფილიყო ასეთი, საბჭოზე განხილვა მოხდებოდა ამ საკითხების. ხო, ბუნებრივია, იმიტომ რომ მონიტორინგის ჯგუფი იყო შემოსული და მათ დასკვნაში არცეთი გვარი არ არის მოხსენიებული, არცეთი სტუდენტი არ არის მოხსენიებული, რომელიც გაერიცხა უკანონოდ ფინანსური დავალების გამო. არ არის მოხსენიებული იმიტომ, რომ ასეთი ფაქტები არ არსებობდა. 28 იანვარს აგრარულ უნივერსიტეტს მიეწოდა სია იმ ხარვეზების, რომელიც უნდა გამოსწორებულიყო. ჩემი ინფორმაციით, თქვენ მოცემული ჰქონდათ ერთი თვე, თქვენ მოცემული ჰქონდათ ერთი თვე. თქვენ არ აღარ ეს დასმა? არა. ხო და უნდა აი როგორ უნდა მიშოთ? სად? ეს მე მომიგე. ესა? ეხა დახვდა მაგიდაზე კარგად. ანუ ის არც ახლა დახვდა ჩვენ. დიახ. ჩვენ ვართ მხარე პროცესის. შესაბამისად, ყველა ნებისმიერი დოკუმენტი, რომელიც იქმნება ადმინისტრაციულ ორგანოში ჩვენს შესახებ, უნდა დადგენილი წესით შეტყობინებული იქნას ჩვენთვის. იმიტომ რომ ჩვენ არ შეგვიძლია ბრმად მოვიდეთ პროცესზე და ესე მივადდეთ, თაც მე რომ მივხვდი რომ ძალიან გრძელი ტექსტი იყო კიდე წინ, ამიტომ გაუბედე მხოლოდ თქვენი გაჩერება თორე. შე არც ეს არ გქონდა თქვენ ხო დარწმუნდით რომ ჩვენთვის ეს არავის არ გადმოუცემა. რგულად არ უსვამს თორე მან. ასაგებია ბატონო კახაძე. მაგრამ შეიძლება ვიდებ შეიძლება ისნა. ჩემი ინფორმაციით თქვენ მოცემული ჰქონდათ ერთი თვე. მერე თქვენ აღარ მოითხოვეთ ის ორი კვირა. თქვენ აღარ მოითხოვეთ ის ორი კვირა. ბუკი საბჭო მაინც ჩაფლის ხარვეზად იმ საკითხებს, რომელსაც ჩვენ არ ვეთანხმებოდით და არ დავეთანხმეთ მონიტორინგის ჯგუფს. მინდა შეწუნდეს მიგვაჩნია, რომ საბჭო მოგცეს გონივრული ვადა ამ შენიშვნების გამოსასწორებლად. მაქსიმალურად დაჩქარებულ დროს, მაქსიმალურად დაჩქარებულ ვადებში თქვენ გეკნებათ აკრედიტაცია. ამას რატო აკავტორიზაცია? ავტორიზაცია. მოდით რა ვილაპარაკოთ სახლიანად და არა კანონში ისერია და ამ დროს კანონი უზრუნველყოფა სახლიანად და არა კანონში ისერია. ეხლა ჩემი მიზანია რომ ნაკლად უმაღლესებმა სტუდენტებს დაინახონ რომ აკრედიტაციის სამსახური არის არასადამსჯელო, არამედ რეკომენდაციების მიმცემი ორგანიზაცია, რომელიც რაღაცებს გასწორებინებს.